Evangeli, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან სულჩემები. Tata Gheorghobiani, Babi Kirkitadze da Mati Metsqvilebi, Rati Gachachiladze da Erekle Girgliani, aplodismentebi. Babi da tata, vergițani, tu ce? Vergițani, tu da, mi-aș da, roi, ca uite, vergițani. La gata, era tu, uțhoi, ca ce-mi fi? Roi, ca să-mi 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 fi? Roi, cu un argument trebuie tu iei citat aici, gavi, cei care mi-au reclamat, dar mă zic, rătii sunt aici trebuie. Ce înci? Cu argument trebuie. Cum ar gabraze, bine, ce mi-ai? Ah, ara. Ara. Mă pierde dar ara. Cu un gabraze. Ara. Rogor? Nu se pare. Rogor, bine. La sambabi? Sar. Dar dar ege bule, bine, argadari. Cogone, bă, cu un cum ar gabraze, bine, ce mi-ai? Ara. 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 Cargi bici bine, ara ce uli. Camor ce uli, ușa cu arlese bici bine. Mai îmi era cargi. Mai îmi gauți. Sfânta Sori, salia antidi surulini magda, mi daro mai uribem sagonebelci chamagdot, ra, imtor ese ganu finalshi rom gakhvidet, tkoda ver gavigo mere romels da uchi rom khari, tko anu amas vambok, amige. Vetsdebit, vetsdebit. Degregor chapikrebuli. Ki, konkurentebi khar dges gogoneba. Kho da nu tsekvavin varskvavebshi da mainteresebs amadam tken megobrobaze khomar aisakha da tken shoris khomar gadairbina goja chertguema. Argada urbeni. Ce ceromi tare. Scuza, când simgherați că mogi zgunat, susta tam factul tău dacă și revită, da mi reche telefonul, am itom chatera, am o hera. Da mi reche, da ke gona, ver mi fu de bodige la. Magra, marto simgher, tu erga mogi zgunat, au handa ca nu reco gideva, zgela. Tata șuris, cușin gire ca de tata. Mai fa. Mai dloba, da. Da, mi pasu, horo gire ca tata. Gami show uzbendis, pom hera lihar, ce mu tata. Da, simgheris, mosmena, da, itrem zime rogit. Ok, e cu aceste perioade. Oh, să interesăm. Unde da picr de teorii sau cine da gătul? Teorii sara e așa așa unde li monatze mă bătrăgat să iese. Ți-am zile bine tu gîna așa li bine tână mă drobe. Platon tân. Platon tân este tici cum de rumul secos. Vals. Vals. Kibaton. Ca filosofa se pusu proiecte standarde uchte. Venuri. Vals. Kibaton. Așa e girați gătce cei la ze standarde. Ți-am cauș pasă dobles da. Platon tân este tu nu valsi. Ara ce ule brui. Șenier. E ca rati stânga dava. Rati, cina sezonis gamarjebuli khar. Kibaton. Ama tashi minda. Ami khardeboda sherom getva igive chemtvis, magram aha. Vetsi tsa igos janda basmas. Rogor fikrop, tselsats moigeb? Ar vitsi. Aba raga chemtan gadairie, mashi mero tsekvabdi shekatzo, akhla ari tsis da cinaze itsoda qolaferi. Biroki, movigeb. Magisken midivar, magisken. Kho, magisken midi khar. Ekhla svatashe rom moigo. Am șen an ereclem. Ehe, gami harde, am tot ce mi-am gugonit în etat secau. Da, ține-ți să te gami harde. A, da, da, vitire, sfatașoris, mi-am gugonit, vicevo, unicaluri sezonia, cel secau, nu aș clăbi, si mi-am rom, nahet, cel am sezon ze, italieli. Tak, am ieșit stavelii, etat secau. Papi, iar că am ieșit stavelii, da, se stavelii, da, ce a, deci, ati. Internaționaluri sezonului. Babico, ce este bunel, Ihan? De iacht. Hoda. Rami da kit, hoi, Ihan. Da, pe ce am zis? Popularul bambi, anu, ritim Ihoeti. Nici ti? Imerul Ihoeliti. Imerul Ihoeliti.
ისე როგორი პროექტია ცეკვანას კლუბი? აი თუ მოიგე პროექტი ბათუმში ბინა, ხო, როგორც ვიცი? არა, თბილისში ბინა. და თუ ვერ მოიგე, მაგ შემთხვევაში უკან გაბრუნებენ ზესტაფონში? კი. ხო, შე რომელი გირჩევნია? მატარებლიტი. რომელი გირჩევნია? ესე დაგეიქეს აღარ დაგახედები, ხო? კარგი ზესტაფონელი რომ ხარ და წარმატებული ზესტაფონელი, ამაზე ახლა აღარ მინდა რომ ვისაუბრო. ცეკვა შეგიძლია. მადლობ ჩემო ბატონო. სიმღერა შეგიძლია. მადლობ. ლამაზი ხარ და პოპულარული. უი შენგენეცო. ფაქტიურად ქალებში ხარ დიმიტრი გელოვანი. გადასარევი კომპლიმენტი. ნარგიზა გელოვანი ამ შემთხვევაში. კარგად ცეკვა. მომავალ სეზონში თუ შეიძლება რომ აი მაგალითად მოცეკვავის სტატუსით გიხილოთ უკვე. აა ეს სეზონი დამამთავრებინე და ჯერ მარტო ქორწილებში ვიცებო კომე აღარ მინდა მადლობ. კი ბატონ, როგორია ის? რა ხივ? რავი, ყველანაირი. იდეალური. იდეალური? და მართლა, ანუ დაგვიანებითაც არაგვიანებს, ვიცი მიხარი ბარი. ახლა შეიძლება წინა კვირას ქონდა ეს შემთხვევა, რომ ხუთ შაბათს მოგვიწია რომ მუსიკა შეგვეცვალა ცეკვის. ეგ ვიცი მახსოვს. და ინდონეზე ნიჭიერი და მშრომელია რა ნახევარსაათში. აი თვისა ყველა. ნახევარსაათში აი თვისა ყველაფერი და ნახეთ მერე არაჩეულებრივათაც შეასრულა ბაბიკომას და თათამას თავის თავს დაკისრებული ცეკვები. თათაც თქვენ მუსიკაში პარ შეგიცვალეს, მაგრამ ორივე გვიანდ ჩამოხვედით თბილისში, მე ჩამოგიყვანეთ მახსოვს ეგ ამბავი და ამიტომ ის შეხარ ხო? ვარჯიშებში რო გვიშლის ხო? არა, მე მეღო რომელიც გეხმარებათ. ის ეგერაა, ე? კი ბატონო. ხშირად აგვიანებ, არ არის გამორიცხული ერთშენიერ დღეს ერეკლეს სოლო ცეკვას ნახოთ მეგობრებო, იმიტომ რომ ბაბი მისე დააგვიანოს, რომ ლაივზეც არ მივიდეს. არ აგვიანებს? ხო, ხშირად არა. ჰა? არა, არც ისე ხშირად. მართლა? არც ისე ხშირად. ანუ ხანდახან იყო მომენტები რამდენიმე, მაგრამ ესე რეგულარულად არა. მე ჩაერთო ერეკლეს სვანური, არ გეგონოს. ხო, ქონდა ამასთან დაკავშირება. ფათაშორის ზალიკო ბერგერის შემდეგ. ხო. ერეკლემ დაგვაბრუნა რომ სვანებს ცეკვა შეძლებია და არაჩეულებრივად. This is true, ხო ერეკლე? ბატონო. ბაბი, ინტერვიუს წავიკითხე შეყვარებული რომ ვიყო, ალბათ უფრო დიდი ენთუზიაზმით ვიცეკვებდიო. ხო. ხო, ხო, მაგრამ ეხა ჩვენ რასაც ხედავთ, გამოდის რომ შეყვარებული ხარ, ესე კარგად ცეკვავ ჩემ გარეთ. ოო, აიხსნა. შეყვარებული არ ყავს და ცეკვავ ძალიან მაგრად. ხო. მე მივხვდი, შენ სტრატეგია გაქვს ეგეთი. აბა როგორ? ნახე ფინალამდე მიიყვან ესე, რომ შეყვარებული რომ ყავდეს უფრო კარგად ვიცეკვებდი, ისე მიიყვან ფინალამდე. მერე ფინალში გაიჩენ შეყვარებულს და ათმაგი ძალებით იცეკვე. არ არის ცუდი სტრატეგია. ბინა თუ ვერ მოიგე, შეყვარებული მაინც დაგჩება. შენ გაიხარ. ხო, ხო კარგია. აბსოლუტურად მართალია. ერეკლე, ძალიან კარგი მოცეკვავე. რატი გასაგებია მისი ძმა ცეკვავ და დინასტიურად ცეკვავ, დინასტიური ოჯახი ცეკვავს და შენთან საი. ჩემ შემთხვევაში სპონტანურად მოხდა ყველაფერი. 8 წლის ასაკში დედაჩემმა გადაწყვიტა რომ შევეგდე, ასე ვთქვათ. ჩემი დაცეკვავდა მანამდე 3 წლის განმავლობაში და ესე სპონტანურად შემაგდეს. ერთ-ერთმა ქორეოგრაფმა შემომჩნია უბრალოდ. ეგ იქით ჩემთვის კუთხეში რაღაცებს ცეკვავდი. ნიჭი არ იმალება. ესე გადაწყ მომქრთამ ეს ასე ვთქვი. მომქრთამ. თავიდან რაღაც შემპირდნენ რაღაცებს მოსათაფლად შევედი და შევედი. და მე ცეკვიდან გამოგიყვანთ, იცოდე? ხო. მე უკვე საუბარი იმაზე იყო რომ თუ არის სწავლი ცეკვიდან გამოგიყვანთ და აჰა. და რამდენი წელი რაც ცეკვა? 8 წლიდან. 8 წლიდან ცეკვავ შენ? სხვათაჟორის ეხა თქვენი ცეკვა. შორს ვერცავ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ისეთი კაცია მოსული. უი, აკაც მოვიდა. აკაც მოვიდა. გოგონი თქვენთვის ეძებს, მე მგონი ბიჩს, როგორც. უი, რას ამბობ? ხო, შენთვის და მისთვის რა ქვია? გაგვასაღოს უნდა. ხო, და არ ვიცი ახლა, ბიჭებიც აქ არიან, გოგონებიც აქ არ. ჩემოვა და მოусმინ. მოდი, აი ამბავზე მოსული. მოგძანდი თუ შეიძლება. კონტერპორალი. კონტერპორალი რა უკვე. დავახარ გიორგი. კონტერ რა? ო! ულამაზესი მანდილოსნები რა დიმორჯოზი. ბაბიტო. ო, გაგორჯე. არა მაყვირო. მოგესალმებათ მაჭანკალი და დემოგრაფიული პრობლემების მომგვარებელი ჩიმი ჯაბასიაბესაძე. ჩიმი. და ცალე ბოდიში ერთხელაც შეგეკითხები წეღან ვერ მოვისვენ ანუ რამელი ცეკვა ახსენეთ დასაწყისში? კონტერკორალი. კონტერკორალი. ოდა ჩახალშე ბაბი ბიზიკა ხე ცეკვა სიმღერა ტანცი მანცი შმანცი ეს კაი ამარა
ოჯახზე უნდა იფიქროს, მიძია. ამას არ ხურო, მე მართლა სერიოზულად ვამბობ. სირცხვილია, ხალხო, ნუ ალაპარაკეთ შეკმენით ოჯახი. და სწრაფად მინდა ამათი ქორწილი. სწრაფად უნდა იყოს, გიეს ყველაფერი. ხომ რატო გინდა ჩხარა მათი გასწორება? შია, მიგომინდა ქორწილი მინდა სწრაფად უნდა იყოს. რასთავაზობ, რას გოგუეს? რასთავაზობ და ბაბი, თა თუკა თქვენ გეხუტუნე, თქვენ ჩემები ხართ. დაანებეთ ახლა ამ თეძოს ჩატეხვას თავი და თეფში გავტეხოთ კარებში შესასწრებში. ხეჯები. ეს დაგა, ჩიმი. გამოცდილი მაჯანკალი ხარ, ეხლა და ჩვენი გოგონებისთვის კარგი სიმპათიური ბიჭები არ გეგულება? რამდენად გევიყო ბიჭო? აუ, აუ. რამდენად სხვათა შორის თქვენთვის მინდა ჩამოყალიბებული გაწონასწორებული შეძლებული წელში გამართული მამაკაცი რო შეგირჩიოთ აქედან გამომდინარე მე გამევირიცხე უკვე ასე გადევიდეთ ცხვებზე რა ესე იგი პროფესიონალი მაჭანკალი ზედმეტად პროფესიონალის როგორც ბატონი გოჩა იყო და ზედმეტად პროფესიონალი ვარ ოჯახები მყავს გელა ბიძიკო შენ ბაბიტო თათუკა ისეთი შეკრილი ერთი ოჯახი რო შევაუღლე ერთმანეს და ჭაპანი გაწიეს მეხუთე წელს გეიცვლეს ერთმანეთი მანამდე კი არის ხო სასაული იყო როგორც მაჭანკალს ხშირად თუ მოგმართავე კი მო ერთი მოვიდა და მეუბნება რომ ბატონო ჯიმე ტელეგრამ ამოვიდა ეს ტყუილი არ მიყვარს ტელეფონზე მირეკავს ერთი მათ ჯაბოვიჩო სამაჭანკლოს სფეროში ჯაბოვიჩით მისწოვეთ ჯაბოვიჩო ბიჭი მინდა ახოვანი რო იყოს ისეთი ესე კუნთიანი ჩამოყალიბებული გაწონასწორებული შეძლებული მასეთ მე ვთქარ შეჩამალა მეც მინდა ვარ სადა ავა, იუ არსი, ერთი მირეკავს კიდე გატუტუცებული თავხედი რომ ჯიმიკოვო დედაჩამიცა ნომერ დედაჩემ ჯიმიკოს მიზახის და ჯიმიკო მამაკაც ვეძეფო სემ ხარბეჭიანსო ესეთი კარგი ხმარო კონდეს და გასტროლებზე რო იყოს ხოლმე ხშირათო მე ვთქვა ლადუათანეს თუ ეძებ დაიკო ეთქვა პირდაპირ მაგრამ სხვა მაგლები არ გავიგი არავინ ჯიმი თუ იშოვებ ამ საქმით რამე ვიშოვებოდა ამ სანამ ამ სიყვარულს მე იგონებდნენ კი იშოვებოდა და ახლა ბადარა ჩაწვა სხვათა შორის ოფისი ჩემი გეწოდინებად მალაკნების ხიძე ხელმარჯვნივ ოფისი მაგ და აწერია დაოჯახებული წვილები უკან აღარ მიიღება ხო ასეა სეკვავენ ვარ სკოლებზე რას გეტყვი ცეკო ვაიმე მიყვარს ეგ პროექტი ერთი იმიტომ მიყვარსო ამათ რო წვილებთან ერთად უყურებ მერე წვილად მეძინება ხოლმე ეს და ერეკლე ერთი თხოვნა მაქვს ეხუტუნე ბაბის რო აგდებ ჰაერჩი იქნება კაიბეჩი ჩააგდე აგდებ ასავ აგდებ აი ხელაზე გები იქნება ხა იქ დავწერ ზესტაბოლი ცენტრში კონკრეტულ საქმეზე გადავიდეთ გადავიდეთ გო კონკრეტიზმი მაინტერესებს აგერ შეგედი აგერ ფურცე 2000 სიმპათიური მამაკაცი მზად არის რომე შეგედი ძიმე სადისმის რომე თქვენი გულები მოიგოს ესე იგი ეს ბიჭები კითხულობენ ბინა აუცილებელია ბაბითათა კი დარჩა 10 აქეთ სული სტარი მაინც არ გინდა სული ერთი კაი ბიჭი ერთ-ერთი კაი ბიჭი ყავს და სახლიც აქვს ბიზნესიც აქვს აგარაკიც აქვს ყველაფერი აქვს ესე იგი ჩამოყალიბებული ბიჭი ვარ და სული ვერ დევიყოლიე ჯერ სულია წინააღმდეგი ბაბი მომისმინე შეთვის ისეთი ბიჭი აი როგორი ბიჭი ყავს ახლა არ გეტყვი რეგიონს შერჩე ახოვანი ესეთი მხარბეჭიანი ესთმები რო აქ უკან გადაოშინი ვისგავს იცი ვინ არის ეს გელა გამოიწე გელა ქეთ სასულ ეგერი დათოიას კი გავს ხარბეჭით კი ბაბიტო სხვა ვარიანტებიც მაქვს შეთვის აგერ ჩამოწერი შეხედე მეგულება ერთი კაი ბიჭი კიდე კაი ბიჭია რა ვიცი სამჯერ მოვაყვანია სულა არც ესაურ თქვია უარი და კაი ბიჭი გავს ცუდი რა გავიქნა სან ბაბი ერთი კარგი ბიჭი მეგულება შეთვის სახსი არი ფიქრო აქ ჩებოდა ой რა კარგი ბანკანაზე არი ფიქრო ყავს ბანკანა ჩემო დაიკო ბომშებსაც არი ფიქრო მოყვება ყავს ბანკ ას რაღაცაზე კი უნდა დახუჭო თვალი აი სათვალი კი გეთია სულ და დახუჭო თათაზეც დაფიქრი გექნება შე თავაი თათა დროა ჩემო სიხარულო მახვილელო რო ბოჯახი შენ არ გინდა პატარა ბექა და ლევანიკო ებანოიძეები რო დარბოდენ შესახში შენ რა იცი რომ ებანოიძე იქნება გوارად შეთახმებული მაქვს უკვე და გასკი არ ვიცი
არც მივეცი ხელი ხელში ერეკლე მიდი რა ვერ შეიძლება ხო აი ბა თათუკა ნიშანი მოიტანა ეგერ არის გარეთყვილანია სულელა საიტები თათა ბიჭო ფილოსოფოსი ბიჭები თუ მოგწოს თათო აგერ ყავს სოფოკლე დალაქიშვილი თუ გინდა სოკრატე გაბელაია მყავს ეგერ რომელიც კიდე ერთში მაგეზი არ მაქვს პრობლემა ეს ფილოსოფოსები კარგია მაგრამ ბაბუა შენის და ბებია შენის აი მაინტერესებს თუ მაჭანკალმა გააცნო ერთმანეთს აბა სიყვარულის ნაყოფის რა მეტყობა გიორგი ახავე მაჭანკალმა გააცნო სხვათა შორის დიდი მაჭანკალი იყო ჭიკუაბესაძე ke familiarulia ges mis da bitva voutkhovari mobis midage bolos ra uda gitkhat uda davgekrot 100 sakit babi shekhar 29 qlis tat tupirikit 29 qlis tata 26 sa es babi ko tkma ariqosa dasakhelen 27 khar shen shen 29-ის. კარგი ასაკია, გოგუებო, სესხის ასაკება და გასათხოვებლად, უკვე ძალიან გვიანია. აბა წევი და ტაშფანდური და ცეკვები. კარგად იყავით, გოგუებო, ხო? ჯიმი, როგორც ჯიმი, კარგია, მაგრამ როგორც მაჭანკალი, ვერა ძლიერ. მოკლედ. არა, იმედიანად ვართ, ახლა გადავავლებ თვალს იმ ბიჭებს და ვნახოთ. ესე იგი, ხო, რაღაცნაირად ვიზრუნოთ უნდა ამ ამბავზე. მე ახლა მოდი ვიტყვი ასე, მე ბევრი მონაწილე მყავდა სტუმრად ცეკვებიდან და კიდევ ალბათ მეყოლებიან და რა თქმა უნდა, ყველას უსურებ წარმატებას და გამიხარდება, მაგრამ ყველაზე მეტად რომ თქვენი წარმატება გამიხარდება, ამაში მე მგონი ეჭვი არ გეპარება. შენ ეკარგებო. საბედნიეროდ არაჩვეულებრივი გოგონები გავუშვი, არაჩვეულებრივი ბიჭები დახვდნენ მეწყვილეებად, კარგი მოცეკვავეები და მაგარი ბიჭები. რაღა დაგხსნათ მეტი? გოგონები კარგი, ბიჭები კარგი, მეწყვილეები კარგი. აქედან ჩვენი მხრიდან დაგეხმარებთ, ერთ ათლარს გერა და რეკავს, რაღაცა იქნება და დანარჩენი ახლა თქვენსკენით, რამე? ვეცდებით. 349 352 ბაბი კირკიტაძე, ერეკლე გირგლიანი, რატი გაჩაჩილაძე და თათა გიორგობიანი იყვნენ ჩემი გადაცემის სტუმრები.